მოგესალმებით. მოგესალმებით, გამარჯობა. გამარჯობა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მნიშვნელოვან თემაზე ვსაუბრობთ, ეროვნული წარმოება და ფაქტობრივად საკითხი, საკითხი, რომელიც განსაკუთრებით გამოიკვეთა პანდემიის პირობებში. ჩვენ ამ თემას დეტალურად გავივლით, თუმცა უპირველეს ყოვლისა აუცილებლად უნდა გკითხოთ თქვენთვის პირადად, როგორი იყო პანდემიის პირობებში, ასე ვთქვათ, მოღვაწეობა და მუშაობა თქვენი საწარმოს პირობებში, რა სირთულეები გამოიკვეთა და გამოწვევები განსაკუთრებით პანდემიის დროს. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მოკლედ, როგორც ყველა დარგს, მეთევზეობას ვერ აღვარა გვერდი აი ამ პანდემიის კრიზისმა, სამწუხაროდ ჩვენ დაგვენთხა ის პერიოდი, რომ პირველები ვიყავით წარმოება, ანუ საწარმო გავაკეთეთ ერთი წლის წინ, ჩასასმელი მასალა მომამზადეთ ნოემბერში და უკვე აპრილიდან, აპრილის შარიცხვებში მომზადებოდით აი ამ ლიფსიტის რეალიზებისთვის, ამიტომ დაგვენთხა საკმაოდ ცუდი პერიოდი, ვერ მოხდა მისი რეალიზება, ამიტომ ჯერ ისევ ფერმერებში ის პროდუქცია, რომელიც მათ გამოზარდეს, ისევ ვერ გაყიდეს, იმიტომ რომ კრიზისი იყო, აღარ იყო, ჩვენ თანდერისად გათვლილი არის ტურიზმზე. იქ შეიქმნა პრობლემა რეალიზების დაიკეტა სასტუმროები, ძირითადი მომხმარები ველი ვინც იყო ამ თემის პროდუქტები, ამიტომ შეგვექნა რაღაც გარკვეული პრობლემები, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ რაღაც ხელი ჩავიქნეთ პირიქით. პირიქით ახლა გაცილებით უკეთესი საშუალება გვაქვს იმისი, რომ ადგილობრივი ბაზარი ჩავანაცვლოთ იმპორტით, იმიტომ რომ მოგახსენებათ თევზი დღეს რაც პროდუქცია ჩვენთან იყო ძირითადად ბაზარზე, ეს იყო 98% იმპორტირებული, რაც საკმაოდ შემაშფოთებელი ციფრია. ამიტომ დღეს, როდესაც ვერ ხდება ქვეყანაში იმპორტი, თუნდაც მეზობელი თურქეთიდან, სასუნხეთიდან და ასე შემდეგ, ახლა ფარმერებს აქვთ იმის რესურსი, რომ რეალურად გამოიყენონ ეს პერიოდი იმისთვის, რომ ადგილობრივ ბაზარზე დაემკვიდრონ თავი. ანუ სხვა კუთხით უნდა მიუდგნენ აი ამ კრიზისს, სადაც მათ შესაძლებლობა ექნებათ თავიანთი პროდუქციის რეალიზება. სოფო, ჩვენ გვაინტერესებს ასე შემდეგ, თქვენ თქვით, რომ პრობლემა ყოველთვის მსგავსების პრობლემა, როდესაც არის ხმე პანდემიაზე მოგსაუბარი, ყველასთვის არის რაღაც კუთხით უიმედო და მესმის ბუნებრივი ადამიანური ფაქტორია. კრიზისია, როდესაც შენ ვერ უკეთებ რეალიზაციას იმ პროდუქტსაც, მთელი წლის განმავლობაში შომდით რთულია, თუმცა ამ დროს ჩნდება ახალი შესაძლებლობებიც, დამოკიდებულებები. აი თქვენი ხედვით, თქვენ დაიწყეთ უკვე ერთგვარი საუბარი იმ შესაძლებლობებზე, რაც ადგილობრივი ფერმერებისთვის გამოჩნდა. აი თქვენი მიმართულებით, მეთევზეობის მიმართულებით, რა არის ეს შესაძლებლობები და როგორ უნდა გამოვიყენოთ ისინი? მოგეხსენებათ, ახლა ხშირად სამწუხაროდ თავს როგორც პირველადი მოხმარების პროდუქტს არ უყურებენ ხოლმე, იმიტომ რომ გონიათ, რომ ეს არის ფუფუნების საგანი, გამომდინარე საკვები, გამომდინარე იქიდან, რომ საკმაოდ ძვირია მისი თვითღირებულება. ანუ აი ეს ყველაფერი არის ჯაჭვური პრობლემა, რაც არის მეთევზეობაში, რომელზეც არაერთხელ გვისაუბრია ჩვენ და კიდევ ერთხელ ვიძახირებ. ის არსებული მდგომარეობა, რაც დღეს იყო და შექმნა პანდემიამ, ფერმერმა დიახ სწორად უნდა გამოიყენოს, იმიტომ რეალურად თქვენ მოგახსენებათ, ჩვენ ორი ეს პრობლემები ხარ დაწყებული. მეთევზეობა არც პანდემიამდე იყო გადასარევ მდგომარეობაში პირიქით, ძალიან ცუდი კრიზისში ვიყავით. ჩვენ 2017 წელს დაიწერა სტრატეგია სოფლაჭერის სოფლის მეურნეობის სამინისტროს მიერ, რომელსაც აი სამწუხაროდ დღემდე თაროზე არის ეს შემოძებული და არ განიხილება რადგანაც, იმიტომ რომ თევზი კიდევ ერთხელ გამეორდები, არ აღიქმება როგორც პირველადი მოხმარების პროდუქტი. ამიტომ ეს თემა, რაც სახელმწიფოს უნდა გაეკეთებია მეთევზეობაში, ორგანიზაცია ფორეჯმა, რომელიც ჩვენ წლები აკვაკულტურის განვითარებაზე მუშაობთ და მუშაობთ აბსოლუტურად სწორი მიმართულებით, მე ვფიქრობ, იმიტომ რომ ერთ-ერთი თემა იყო ჯანსაღი გენეტიკის წარმოება. ია, როდესაც კვლევებს ატარებდნენ იგივე უცხოელი ექსპერტები, როდესაც ჩამოყავდნენ, პირველი თემა ის იყო, რომ გაკეთებული იყო ინკუბატორი, სადაც გამოყენილი იქნებოდა ჯანსაღის სუბსისხლის ლიფსიტა, რომელიც ფერმერს აძლევდა იმის შესაძლებლობას, რომ აი სწრაფი ტემპი, დანაკარგები შემცირებინა, სწრაფად გაეზარდა პროდუქცია, შესაბამისად თავისი ღირებულებაც იქნებოდა დაბალი და ხელმისაწვდომი იქნებოდა მოსახლეობისთვის. ჩვენ თქვენ დაიწყეთ, ასე ვთქვათ, ჯანსაღი ლიფსიტის წარმოება და როგორც აღნიშნეთ მანამდე, მეთევზეობა როგორც დარგი არც პანდემიამდე იყო დიდად განვითარებული. თქვენ როგორც წარმოგიდგენიათ, როგორ უნდა განვითარდეს ეს დარგი და როგორ უნდა აღმოჩნდეს უფრო მეტად ყურადღების ცენტრი? ჩვენ როგორც წარმოგიდგენიათ, სიმართლე გითხრათ, ჩვენ ამ მიმართულებით მივდივართ. ჩვენ წარმოგვიდგენია ისიც, რა როლი უნდა ჩაერთოს სახელმწიფო აი ამ პროცესში, რა როლი უნდა შეითავსოს ფერმერმა. ჩვენ ეს ყველაფერი წარმოგვიდგენილი გვაქვს. ჩვენ მივდივართ სწორი მიმართულებით. ის, როდესაც სახელმწიფო უნდა დამდგარი იყო იქამდე, რომ გაეკეთებინა იგივე სანაშენე მეურნეობა, ეს ჩვენ ამ ასოციაციამ გააკეთა. ჩვენი ორგანიზაცია დღეს მუშაობს მობილურ ლაბორატორიაზე, რომელიც უდიდესი პრობლემა არის თევზის დაავადება, რომელსაც გამოიწვია თითქმის 70-80% მეურნეობების გაჩერება. აი მუშაობთ ამაზე, რომ ეტაპობრივად აღვადგინოთ. მოთქვა, მოგახსენებათ, ახლა
მიიღეს კანონი აკვაკულტურის შესახებ, რომელიც 2024 წელს უკვე ამოქმედდება. მაგრამ თუ ჩვენ ამ კანონს არ დავხვდებით რაღაცა საჩუქრით მომზადებული, ისევ ის კანონი იქნება უმოქმედო, იმიტომ ფიზიკურად ვერ გამოიყენებენ. ამიტომ ის შესაძლებლობა დღეს რაც აქ ფერმერს, ის რესურსი რაც აქ სახელმწიფოს, ჩვენ არ ვილაპარაკობთ დღეს, რომ ჩვენი არ არის კერძო ბიზნესი, ჩვენი არის მეურნეობების განვითარებაზე ორიენტირებული ორგანიზაცია, რომელიც ცდილობს, რომ ის საწარმო, რომელიც ჩვენ გვაქვს დღეს ქედის მუნიციპალიტეტში, 7 ოჯახი არის დასაქმებული, რომელიც პანდემიის პერიოდშიც არ შეჩერებულა, ჩვენთან მუშაობა პირიქით, არც ერთ თანამშრომელს არ დაგვიანებია ხელფასი, ყველაფერს ვაკეთებდით იმისთვის, რომ მაქსიმალურად შეგვენარჩუნებინა სტაბილურობა. აი, სახელმწიფო თავის როლი უნდა გაითავისოს ამ თვალსაზრისით, მარტო ფორეჯი თუ სახელმწიფო მზაობა არ იქნება, ვერაფერს ვერ გააკეთებს. თევზი და თევზ პროდუქტები არ არის ის თემა, რომელზეც შეიძლება ასეთი უგულებელყოფა იყოს იგივე სახელმწიფო სფეროში. მე მაგათად მახსენდება ცენტრალური მთავრობის მე გულისხმობ გარემოსდაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრის განცხადება, რომელიც გიორგ ახალის თანათად გააკეთა, რომ სოფლის მეურნეობა როგორც ეკონომიკის მნიშვნელოვანი დარგის განხილვის თვალსაზრისით ამ ეტაპზე დღის წესრიგში არ დგას ესეთი ტიპის განცხადება გააკეთა, თუმცა ჩვენ გვაინტერესებს შემდეგი, თვითონ სახელმწიფო იმ რისკების დაზღვევისთვის ასაკეთებს, რაც აი ამ დარგში არსებობს, ვთქვათ ფერმერს როგორ ეხმარება და რაში გამოიხატება ეს რისკები. სიმართლე გითხრათ, დღევანდელ გამოსვლას პრემიერის მეცოსმენდი და ვფიქრობდი, რომ ან სხვა რაღაც სხვა კუთხით მესმოდა რაღაცები, იმიტომ რომ ზაობა არის. სწორად არ მიდის ეს პრობლემა იქამდე, სადაც უნდა მივიდეს, რაც მეთევზეობაში არის, იმიტომ რომ სიმართლე გითხრათ, დღეს რო გითხრათ რაღაც მოგიყვით, მეც გამიხარდება ძალიან, რომ მქონდეს მოსაყოლის, რომ სახელმწიფომ ეს გააკეთა მეთევზეობის დარგისთვის, განვითარებისთვის, სახელმწიფოს აი ამ საკითხში აქვს მზაობა და ასე შემდეგ, ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ ფიზიკურად არ ყოფილა, კიდევ ერთხელ ვიძახი, დახმარება კი არა. ხშირად მიწდება ხოლმე ამაზე გულებ, შემფასებლებით დაუკარგეთ იმ საქმის, რომელიც მნიშვნელოვანია დღეს ჩვენი ქვეყნის ეკონომიკისთვის. ჩვენ მარტო ტურიზმზე არ გვაქვს გათვლა. ის რაც არის ტურიზმზე დამოკიდებული, არ შეიძლება მიაბა მთლიანი ეკონომიკა მიებას ტურიზმს. მე ყოველთვის ვამბობდი და როდესაც მეთევზეობის დარგის განვითარებაზე მე 10 წელია უკვე ამ სფეროში ვარ და ვლაპარაკობდი, ხშირად მითქვია ეს, რომ ძალიან მიხარია, რომ ტურისტები ჩამოდის და მათ დანახარჯებს თითებზე ვითვლით, მაგრამ ის თანხა, რასაც ისინი თევზ პროდუქტებში, მე კონკრეტულად შემიძლია ჩემს თემაზე ვისაუბრო, თევზ პროდუქტებში ხარჯავდნენ, ისევ თავიანთ ქვეყანაში გაედინებოდა, გამომდინარე იქიდან, რომ ის პროდუქტი იყო ყველა იმპორტირებული, ანუ ადგილობრივი წარმოება არ იყო. არ შეიძლება ერთჯერადად მესმის კარგია ჩითილები, მესმის ყველაფერი კარგია, ყველა დარგს უნდა შეეხოს, მაგრამ მეთევზეობა კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ არის ის დარგი, რომელიც ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებისთვის საკმაოდ მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენთან ეხლა დღეს ვითვლიდით სხვათა შორის, რომ თუ ჩვენთან თევზის წარმოებას განვავითაროთ, იმ სოფელში, იმ პატარა სოფელში, სადაც ჩვენ საწარმოებს, სხვადასხვა პროდუქციას აწარმოებს იქ ფერმერი, იქ არის სიმინდი, იქ არის პომიდორი, კი და ასე შემდეგ. იმას შეუძლია პარალელურად იქ მოყვანილი ნატურალური პროდუქტი ადგილობრივმა ტურისტმა, რომელიც ისევ ჩვენი ქვეყნიდან შემოვა. სწორედ ძალიან მნიშვნელოვანია ეს დარგი, როგორც აღმოჩნდა, როგორც ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებისთვის, ასევე ერთგვარი შიდა პროდუქტი იქნება ადგილობრივი მიწოდების. აი, საინტერესოა, როდესაც გახდა ცნობილი ანტიკრიზისული გეგმა სოფლის მეურნეობის მიმართულებით, კონკრეტულად ეს დარგი, მეთევზეობა, რამდენად აღმოჩნდა ამ გეგმაში? სამწუხაროდ ვერ აღმოჩნდა, კიდევ ერთხელ არ მინდა ბევრჯერ გამომივიდეს და გამეორებას ჩამეთვალოს, იმიტომ რომ სამწუხაროდ კიდევ ერთხელ ვიძახი, რომ მეთევზეობა არის დარგი, რომელსაც არ აღიქვამენ როგორც მნიშვნელოვან დარგად, არა და ნებისმიერ განვითარებულ ქვეყანაში, შეგეთ ახ მეზობელი თურქეთი, იგივე ჰიდრორესურსები აქვს, რაც ჩვენ, შეიძლება ჩვენ უკაცრიელებით უკეთეს ვიქონდეს, როგორ განევითაროს ეს დარგი, ჩვენ ანუ ექსპორტზე მუშაობენ გადასარევად. სასომხეთი, ყველაფერს თავი დავანებოთ, ახლა ისრაელში ვიყავით რამოდენიმე წელს უკან და ქვეყანას, რომელსაც წყალი არ აქვს, ექსპორტზე მუშაობს, თევზზე, ჩვენ ამხელა ბუნებრივ რესურსებს ვერ ვიყენებთ. ეს არის ცუდი. მე კიდევ ერთხელ ხაზგასმით მინდა ვთქვა, რომ ის კი არა, რომ ფორეჯმა კონკრეტულად სოფოდია სამეძებ ბიზნესი განავითაროს, ჩვენ ამაზე არ გვიფიქრია, ჩვენ ამაზე არ ჩვენა ჩვენას ვითხოვთ, ჩვენ ვეხმარებით სახელმწიფოს მეთევზეობის დარგი განავითაროს, ვაწვდით ინფორმაციას, რა პრობლემები არის, სათხედავთ მათ თავს, სად არის ფერმერი. თუნდაც ფერმერებთან მიმართებაში მე ხშირად მითქვია, რომ ყველა ფერმერი არის ფერმერები მეთევზეობაში, რომლებიც რეალურად მხოლოდ გასართობად აქვთ ეს და ის დღეს ფერმერად არის აღრიცხული. ახლა რომ ნახოთ რეესტრი, რომელიც სამტოლა თევსაც კი ვერ აწარმოებს წელიწადში, მხოლოდ ერთობა და ეს არის სამოყვარულო მისთვის, ის ფერმერად არის აღრიცხული და რეგისტრირებული. სტატისტიკაში იყო საკუთარი ფერმერად კი არა, ანუ შენებლად თევზის მომშენებლად და სტატუს როგორც ფერმერი, როგორც იცით დღეს, ისე არ არის გასაგანია.
ჩვენ გვაინტერესებს კიდევ ერთ საკითხი, ბუნებრივია თქვენთან საუბარში გამოიკვეთა ისიც, რომ ქვემოდან მოდის დაინტერესება, რატომ ღაც რომ სახელმწიფოებმაც გამოიჩინოს ინიციატივა რაღაც მიმართულებით, მოსახლეობა რომელიც დაინტერესებულია აი ამ ტიპის დარგი და მეურნეობა განავითაროს, თუმცა მეორე საკითხი განათლება. ამ შემთხვევაში შემოდის სახელმწიფოს როლიც, გულისხმობ იმას, რომ თქვენთვის მნიშვნელოვანია სპეციალისტი, რომელიც თუნდაც ბიოლოგიური თვალსაზრისითაც იზრუნებს იმაზე, რომ ის საქმე, რასაც თქვენ ეწევით, მინიმუმ ლაბორატორიები იქნება, იქნებიან დარგი სპეციალისტები. აი ამ კუთხით, თუნდაც ზოგადი უფრო პროფესიული განათლების კუთხით, რა ვითარება გვაქვს? თქვენ სპეციალისტები ძირითადად საიდან გყავთ? ანუ არიან ადგილობრივები თუ ზოგადად გიწევთ საერთაშორისო ურთიერთობებში? არის ორი მიმართულება, ეს არის ერთი უმთავრესი საკითხი, არის იხტიოპათოლოგია, რომელიც ისწავლობს თევზის დაავადებებს, რაც პრობლემურია და რასაც ჩვეულებრივი ფერმერი და თუნდაც მე, რომელიც 10 წელი ამ სფეროში ვარ, ამას ვერ განსაზღვრავ, ჩვენ მხოლოდ მომშენებლები, ანუ ამათი გამიჯნა უნდა მოხდეს. წლებია ვსაუბრობთ ჩვენ იხტიოპათოლოგიის პრობლემას და ამაზე ქონდა რამოდენიმეჯერ განხილვა, რომ გავაგზავნოთ აქედა სპეციალისტი უცხოეთში და მოამზადოთ, ეს არ არის გამართლებული, იმიტომ რომ იქედან უნდა ჩამოვიყვანოთ, ჩვენი ადგილობრივი პირობები უნდა შეისწავლოს, აქვე უნდა გადამზადდეს ეს კადრები, რომ ის თანხა, რასაც სახელმწიფო იქნება, ეს გრანტი იქნება თუ ასე შემდეგ, არ იქნას წყვილაწყალში გადაყლილი თანხა, იმიტომ რომ სწორი მიმართულებით უნდა დავდგეთ ამაზე. ჩვენ ახლა გითხარით, ახლა მუშაობთ მობილურ ლაბორატორიაზე, მოგახსენებათ, აჭარაში გვაქვს სოფლის მეურნეობის სამინისტროს აღკვლევითი ლაბორატორიული ცენტრი, რომელთანაც მე მავკანდათ მხოლოდ იმაზე, რაზეც ხელი მიგვიწვდება, ეს არის წყლის ანალიზები, თანამშრომლობთ და საკმაოდ კარგად ურთიერთობთ, აი იქ არის სპეციალისტები, რომელთა გადამზადება შეიძლება ამ კუთხით. მოშენება ფერმერი თუ არ მიიღებს, ჩვენ გარდა იმისა, რომ ვაწარმოებთ ტრიფსიტას, ასევე ვაკეთებთ ტრენინგ ცენტრებს, სადაც ადგილზე როგორც თეორიულად, პრაქტიკულადაც ისწავლიან თევზის გამოცდას. ასევე მუშაობთ, უნდა გავაგრძელოთ მუშაობა სასაქონლო თევზის გამოცდას და პრაქტიკულად ნახავს ამას ფერმერი, რა პერიოდში შეიძლება დაიდოს ამის შედეგი. ეხლა ჩვენ სპეციალურად კიდევ ერთხელ ვიძახით, ჩვენი ორგანიზაცია რატო არ არის ბიზნესზე ორიენტირებული, ჩვენ სპეციალურად შემოვიტანეთ საფრანგეთიდან ძვირადღირებული ქვირითი, რომ ფერმერ შედეგი ინახა ჩვენსგან წაღებული ქვირითი, ჩასასმელი მასალით, ანუ ლიფსიტით, რა შეიძლება და სწრაფ დროში გაეზარდათ ეს, რომ შედეგი მიიღო მალევე. ანუ ჩვენ ეს გავაკეთეთ ისევ ფერმერისთვის, გავაკეთეთ ახალი გენეტიკური ჯიში, რომ შემოვიტანეთ, რომელიც ამ დანათესავებულ გენეტიკას მთლიანად გადაფარავდა. ამას წერები ჭირდება, მესმის ახლა ფერმერის ცნობიერება ძალიან რთული აქამდე რომ მივიდეს, მაგრამ თუ ჩვენ ამას სხვა კუთხით არ მივაშველებით, მე მესმის ჩვენი როლიც, როგორც ასოცი, ჩვენ უნდა ვიყოთ ჩამავალი ფერმერსა და სახელმწიფოს შორის. გვესმის ესეც კარგად გვაქვს შეთავსებული, მაგრამ ყველაფერს ფორეჯი, რაც არ უნდა ვეცადოთ ჩვენ სახელმწიფოს ხარდაჭერის გარეშე, არაფერი არ გამოგ ამიტომ საფათო ძალიან დიდია აი ამ დარგის განვითარებისთვის. სხვადასხვა მიმართულებით აქტიურად მუშაობთ. აუცილებლად უნდა გკითხოთ, რა სურვილი გექნებათ ახსენეთ კიდეც უფრო მეტად დაინტერესდეს სახელმწიფო ამ დარგით, ამ დარგის განვითარებით, მომხმარებლების მიმართაც რა სურვილები გექნებათ, ესეც საინტერესოა. და მე აუცილებლად გკითხოთ, მე პირადად ალბათ მე ძალიან მიყვარს ეს მაგალითად, აი ძალიან ხშირი მომხმარებელი ვარ, აი პრაქტიკული რჩევები ვიცო გვითხრათ 1-2 როგორ გავარჩიოთ კარგი თევზი ცუდი თევზისგან და რითი ხელმძღვანელოთ? სპეციალისტების თემას დავასრულებ. მანამ სანამ სპეციალისტების ძიებას დავიწყებდით ფერმერში გადამზადებას და ასე შემდეგ, სასურველი იქნებოდა საჯარო მოხელეები ყოფილიყვნენ, ჯერ სწორი შეფასებლები, ანუ რაღაც დოზით იმათაც გაევლოთ ეს დარგს, როდესაც აფასებთ, თუნდაც სხვადასხვა პროექტებში როცა იღებთ მონაწილეობას, ძალიან მნიშვნელოვანია ვინ გიფასებს აი ამ პროექტს, აი ამ ხედვას და ასე შემდეგ, ძალიან მნიშვნელოვანია საკითხი. სასურველი იქნებოდა და ძალიან ვისურვებდი იმას, რომ სახელმწიფოსაც ყავდეს ისეთი სპეციალისტები ჩართული, ვინც სწორი შეფასებლები იქნებიან სხვადასხვა დარგების და მათ შორის მეთევზეობის, მე კონკრეტულად ამაზე ვსაუბრობ. რაც შეეხება მომხმარებლის თემას, თქვენ მოგეხსენებათ, ჩვენ წელს პანდემიამ ერთ-ერთი პრობლემა გამოიწვია კიდე ის, რომ ვერ ჩავატარეთ თევზის ფესტივალი, რომელსაც აქტიურად 4 წელია უკვე ვატარებდით ჩვენი ორგანიზაცია. ეს რას ნიშნავდა? ჩვენ დარგის პოპულარიზაციას უწევდით მხარდაჭერას. მოგახსენებათ, ახლა ჩვენთან როგორც თევზის მოხმარების კულტურა არ არის ისეთი, როგორც არ დაუშვათ სხვა ქვეყნებში, და იმიტომ რომ თავიდანვე განსაზღვრეს სახელმწიფო ქალაქში არ ტარდება, თვითონ ხო ტარდება ახლა თევზის ფესტივალი, თაფლის ფესტივალი, ღვინის ფესტივალი, როგორ შეიძლება არ ჩატარებულიყო თევზის ფესტივალი და აი ამ იდეით წამოვედით ხოლმე და აი ცნობიერება ისე მოხმარებ. ახლა შეიძლება მოთხოვნა უნდა გავაკეთოთ. მოთხოვნა უნდა გავაკეთოთ, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, თუ ჩვენ აი ამ ჭირდილში ვიქნებით, თუ სულე იმპორტზე ვიქნებით დამოკიდებული, თუ ფერმერი ისევ არასწორად გაზრდის ამ თევზს და თევზის გამოზრდა იმდენად ძვირი დაუჯდება, რომ არ იქნება ჩვეულებრივად ის ფერმერისთვის, ეს მოსახლეობისთვის ხელმისაწვდომი, ისევ აქ დავრჩებით. ჩვენ რატო გავიღეთ ის
კურსი რომ სწორად გამოგვეზარდა თევზი, იმიტომ რომ რაც უფრო ნაკლებ დროში ზრდი თევზი, ეკონომიურად ათვლილია, ხო, ყველა, რაც უფრო მოკლე დროში ზრდი თევზი, გაცილებით უფრო ნაკლები დანახარჯი გაქვს და შესაბამისად ღირებულებას უფრო ქვემოთ ჩამოდის და ის გახდება ყველასთვის ხელმისაწვდომი. Ჩავავს არჩე, ეხლა სიმართლე გითხრათ, მე მხოლოდ ჩემს წარმოებულზე შემილია. ფოტოსა ფაიფესტელთან დაკავშირებით, რომელიც პანდემიის გამო არ ჩატარდა წელს, ხო არ ფიქრობთ სამომავლოდ? კი, აუცილებლად არა, აუცილებლად მე დარწმუნებული ვარ, რომ კოჭი ტერიტორიულად ჩატარდება. ნინოს თალის მიმდებარე ტერიტორიაზე ვატარებ, საკმაოდ ლამაზი გამოდიო და ყოდა საზოგადოება ელოდებოდა რაღაც განსაკუთრებულ სახელს. ესეც ყველაწლიურად ვიზრდებოდი ჩვენს და გვინდოდა რომ უფრო კარგი გამოსულიყო. ფიქრობთ ახლა მე სიმართლე გითხრათ, საკმაოდ ისეთი ვარ, ოპტიმისტი ვარ და ფიქრობ კორონავირუსი ჩვენ გავაცილეთ უკვე და სექტემბერში ვერაფერი თუ ახლა რაღაც რეგულაციები არ დაწეს და ვერაფერი ვერ შეგვიშლის ხელს. აი ამ ფესტივალის ჩატარებაში ძალიან გვინდა რომ წელი წადი არ ჩავალოთ ამის გამო, მნიშვნელოვანია ეს თემაც. ახლა ხშირად იტყვიან, მე ასე ვამბობდი ხოლმე რომ ახლა მაშინ როდესაც ფესტივალის გაკეთება დავიწყეთ, რომ პირველი იდეა რო წამოვიდა თავში, ვფიქრობდი რომ ახლა ფესტივალი როგორ შეიძლება გააკეთო ისეთ დარგზე, რომელიც ხელოვნურ სუნთქვაზე გვაქვს მიერთებული, მეთქე ან გადაგვირჩება მეთევზეობა ან არა, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიძახი რომ აი ეს ოპტიმიზმი მაძლევს იმის შესაძლებლობას, მაგრამ რა მინდა საბოლოო ჯამში თქვა, რომ ეს მეთევზეობის დარგის განვითარება არ არის ვიღაცის პირად ინტერესი, ეს არის წმინდა სახელმწიფოს თემა, სადაც ჩვენ ვდგავართ აი ამ საგარეჯოზე და ჩვენ გვინდა რომ აი ამის განვითარებაში სახელმწიფოს დავახვანოთ და ფერმერმაც სწორად გაიგოს ქმნით იმ ეკონომიკურად მნიშვნელოვან პროდუქტს, რომელიც მნიშვნელოვანია, კიდევ ერთხელ ვიძახი და შეუძლია საკმაოდ დიდი როლი ითამაშოს ჩვენი ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებაში. ამიტომ რაც შეიძლება მეტი ყურადღება ჭირდება ამ დარგს, მე ეს სლოგანები ნახულ ქუჩაში ლამის ქუჩაში ვიყურო, მეთევზეობარი დარგი, რომელიც საჭიროებს განვითარებას, რომელსაც ჭირდება ხელშეწყობა. კიდევ ერთხელ ვძახ, ჩვენ არ ვწუწუნებთ იმას, რომ აი ეს რა გვეშველება ახლა მე პირიქით ვამბობთ რომ განვითარდეს, რომ მოგცემთ იმისთვის, რომ დარგი განვითაროთ, არა ჩვენი ფინანსური შემოსავლისთვის. რეალურად ვშრომობთ იმისთვის, რომ აი ეს შვიდმო ოჯახმა, რომელიც იმ საწარმოში არ და კარგო შემოსავალი, უფრო მეტად განვითარდეთ, უფრო მეტად გავძლიერდეთ და მე ძალიან არი მინდა რაღაც ისეთი პესიმისტურ განწყობაზე გადავიდე და ხელი ჩავწერო და ბევრი იმედი გვაქვს ამ ყველაფერზე. რომ ეს დარგი განვითარდეს და იყოს. და ბოლოს ჩვენ შევეცდებით რომ მაქსიმალურად ჩვენი ეთერის საშუალება პოპულარიზება გავუკეთოთ მაგ მიმართულებას, მაყურებელს შევახსენებთ სოფოდია სამიძე, ასოციაცია ფორეჯის გამგეობის თავმჯდომარე იყო ჩვენი სტუმარი, საუბრობდით მეთევზეობაზე და ძალიან მნიშვნელოვანი საკითხზე, კარგად ზანდებოდეთ. მადლობა მონაწილეობისთვის გადაცემაში.